მათ დაეხმარა ძალიან ბევრ ადამიანს საქართველოში ნინო ვაშაკიძე, ექიმი, აღმოსავლური მედიცინის სპეციალისტი. მე როგორც ვამბობ ტრადიციული და რამდენი ეპიტეტი მივიღე, დიდი მადლობა ლიკა. მადლობა რომ მოხვედი, რომ მონახე ჩვენთვის და მე მინდა აუხსნა ჩვენ მაყურებლებს, რატომ მე ასტროლოგმა ასტროლოგიურ გადაცემაში დაგპატიჟე, თუმცა დღეს ასტროლოგიაზე როგორც ესეც არ იქნება საუბარი. საქმე ის არის, რომ ჩვენი მეთოდები დიაგნოსტიკის ჩემი და ნინოსი ძალიან განსხვავდება, აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ დიდხანს ვიცნობთ ერთმანეთს და უზიარებთ გამოცდილებას, ძალიან ხშირად ჩვენ დასკვნებში ვემთხვევით. მე ვეყნობი ციკლებს, ნინო ეყნობა თავის მეთოდებს, რომელზეც დღეს ისაუბრებს, მაგრამ დასკვნები გვაქვს ძალიან ხშირად ერთნაირი. ამიტომ ეს კიდე ერთი დასტურია, რომ ადამიანი არის მთლიანი არსება და ადამიანი უნდა განვიხილოთ როგორც მთლიანობაში და მე იმიტომ ვცემ ძალიან დიდ პატივს ნინოს, რომ მისი ფსოფხედველობა ჩემთან ძალიან ახლოს არის, არ არის უბრალოდ ექიმი, რომელიც ნემსებს არჭობს, არამედ არის ექიმი, რომელიც ძალიან კომპლექსურად უყურებს ადამიანს და მიმართავს კომპლექსურ მეთოდებს. და პირველი კითხვა, რაც მინდა დაგისვა, ცოტა ასტროლოგიასთანაც არის რა თქმა უნდა დაკავშირებული, იმიტომ რომ მინდა დაგისვა პერიოდებზე. აი რა პერიოდებში ჩანს ადამიანის ცხოვრების რა პერიოდში ჩანს განსაკუთრებულად კარგად და ეს პრობლემა და კიდე რა ტემპერამენტის რა ტიპი და რა ხასიათი უფრო უარესად ერევა კრიზისულ სიტუაციებს. აი ვინ იჭერს კონტროლს, ვინ ემოციებშია, ვინ მობილიზირებულია. ლიკა გვისაუბრი ამაზე, რომ ფაქტიურად ემთხვევა ჩვენი დასკვნები ერთმანეთს. ერთ-ერთი მთავარი ეტაპი არის 18 წლის ასაკი. 18-19 კარმულ პერიოდს, რასაც უწოდებენ ასტროლოგიაში, ჩემთან აი ზუსტად ამ პერიოდში ხდება თითქოს გარდატეხა ადამიანის და ვლინდება ყველანაირი პრობლემა. და უпроსწორედ აი ამ მედიცინის მიხედვით 17-დან 18 წლამდე არის სიცივის ეტაპი ადამიანის ცხოვრებაში და შემდეგ მოდის ქარი. სიცივის ეტაპზე იღებს რაღაც დიდ სტრესებს, მოდის რაღაც დაავადება და ქარის პერიოდში ან მოერევა ან არა, მაგრამ უნდა მოერიოს. და როგორც წესი, თუ გავიხსენებთ აი 17-დან 19 წლამდე ჩვენ ასაკს, ყველას გვაგვახსენდება, რომ იყო საკმაოდ რთული და გარდატეხის ასაკს რო უწოდებენ. შემდეგი ეტაპი არის 27 წლის ასაკი. შემდეგი ეტაპი არის 36 წლის ასაკი. აი აბსოლუტურად, მაგრამ ეს მომიტანა გამოცდილებამ და მე იმან რომ მადლობა შენ რო იყავი ჩემ ცხოვრებაში, მადლობა საკუთარ იმდროინდელ ნინოს რომ ინტერესი გამოიჩინა, საერთოდ არ იყო საქართველოში ასტროლოგიაზე გახსოვს ლაპარაკი, ასტროლოგიური ჯგუფი გავაკეთო და არ ვიცი სამედიცინო ასტროლოგია და მე რაღაცნაირად ვაბავდით და უცბად დავინახე რომ ემთხვევა. ის ძალიან კარგი პერიოდი იყო. ძალიან კარგი პერიოდი იყო. ეხლა ასეთი ის მინდა, ჩინურ მედიცინაში გამოიყენება ასეთი მცნება, როგორც არის ცი, მერიდიანები, რასაც ჩვენ არ გამოვიყენებთ ჩვეულებრივად და მედიცინაც არ გამოვიყენებს. უკვე გამოიყენებენ, მე მგონი. ხო, აი როგორ აუხსნი პაციენტებს ამ ფუნქციურ მოდელს ამ სხეულის, აი ამ ენერგიების. აი მე-20 საუკუნის დასაწყისში არ არსებობდა ნევროლოგია, როგორც მეცნიერება. მე 20 საუკუნის 50-იან წლებამდე, 40-50-იანებში ფაქტიურად მანამდე არ არსებობდა ენდოკრინოლოგია და გაჩნდა ენდოკრინოლოგია. ეს არის ჩემი პირადი აზრი, რომ მე-20 საუკუნის 70-იან 80-იან წლებში მაშინ დახურულ დაწესებულებებში პირველად გაჩნდა აბსოლუტურად სერიოზული დამოკიდებულება, რომ ჩვენ სხეულში მოძრაობს ტალღები. უბრალოდ და მაშინ წამოვიდა ტერმინი ენერგეტიკა, თუ გახსოვს არაჩვეულებრივი მეცნიერი იყო კოსმონავტებს ამზადებდა ექიმი ნიუმოვაკინი. მე უკვე წიგნიც არის ნიუმოვაკინის და მეთოდების კი. ნიუმოვაკინის გარდა წყალბადის ჟანგის გამოყენებისა, აი ზუსტად რო უსმენდი, მეგონა რომ მე თავიდან მოვიგონე ის ველოსიპედი, რომელსაც ნიუმოვაკინი 60-იან წლებში, 50-იანებში მივიდა და შემდეგ უკვე 70-იან წლებში გამოჩნდნენ
ცოლქმარლი კირლიანები ეს ჩვენ სივრცეში ანუ ძველ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე იყვნენ ბიოლოგები, მაშინ გამოიგონეს ეს ისინი ფირები, ზემგრძნობიარე ფირები და ამ ფირებზე გამოჩნდა არშია. ყველა ორგანულ აი მაგალითად ფოთოლზე გამოჩნდა არშია, ცოცხალ ადამიანზე გამოჩნდა არშია ემბრიონზე და ეს დაუკავშირეს ტალღას. და აღმოჩნდა შემდეგ, რომ ის რაც ჩინელები არასდროს არ ამბობენ, რომ ჩვენ ეს მოვიგონეთ, ამბობენ ჩვენ ეს კარგად შევინახეთ. ისევე როგორც ინდოელები. ანუ კიდე უფრო ძველი იცოდება. ეს არის ჩემი პირადი აზრი. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ ჩემი პროფესიის ან მიახლოვებული პროფესიის ადამიანებს ის ასევე მიაჩნია, რომ იგი აბსოლუტურად უცბად აღმოჩნდა, რომ სხვადასხვა ადამიანები ხვდებით ერთმანეთს და ერთი და იგივე აზრისავართ, ისევე როგორც თქვენ ასტროლოგია ეხლა მოიგონეს? ასტროლოგია არის კარგად დავიწყებული. კარგად დავიწყებული ახალი. ზუსტად ასევე არის ეს საინტერესო საიდან დაიწყო, მაგრამ ეს არავინ არ ვიცით. და ის რასაც მე ვსწავლობდი, იმიტომ რომ პირველ რიგში დამოკიდებულება ამ ყველაფრისადმი მქონდა მეცნიერული და არა წერტილში, როგორც ადრე უწოდებდნენ ძველ წიგნებში, რეფლექსოგენური ზონები. არანაირ ნერვულ დაბოლოებებთან კავშირში არ არის. და აღმოჩნდა, რომ აი ამ კირლიანის აპარატზე ჩანს, რომ ჩვენს სხეულში არის ჩაკრები, რომელიც არის ცენტრალური ტალღური სისტემა, არის მერიდიანები და რომელიც შემორჩენილი არის ინდოეთში, არის მერიდიანები, რომელიც არის პერიფერიული ტალღური სისტემა და ეს შემორჩა უკვე ჩინეთში, იაპონიაში და ასე შემდეგ. ინდოელები ამ მერიდიანებს უწოდებენ არხებს. ანუ იქაც არის ეს მცნება და ეს ჩვენს ენერგეტიკულ არხებს უძახით ასტროლოგიაში ენერგეტიკული არხი და ეს ყველაფერი მოთავსებულია ორ პირამიდაში. ერთი პირამიდა არის ზედა პირამიდა, აი ადამიანი რომ მოათავსო. ქვედა პირამიდა დიაფრაგმის დონეზე არის ფუძე პირამიდის, მაგრამ ეს ორი ასე დადებული პირამიდა რო გაჭრა ვერტიკალურად, ასევე ორი პირამიდა გამოდის, რომლის ფუძეც იქნება ჩვენი სხეულის ცენტრი. გვერდიდანაც რო შეხედო, იქაც ორი პირამიდა და ეს უკვე ეგვიპტეში იყო სავარაუდოდ და აი ამ დონეზე ხდება მუშაობა. და მე ბედმა გამიღიმა და მარგუნა პაგჯევუ იყო, ვინ შექმნა სუჯოგთერაპია, ალბათ მე რო არ დამეწყო სუჯოგთერაპიით, რომელიც უფრო ახალგაზრდა არის, სადღაც 60 წლის წინ შექმნა ამ ადამიანმა, ვიცნობდი მის ლექციებს ვესწრებოდი, მაშინ პატარა ვიყავი და მერიდებოდა რომ მივსულიყავი, რომ თქვენთან ერთად ფოტო გადავიღო. დღეს სიამოვნებით გადავიღებდი მასთან ერთად ფოტოს, იმიტომ ეს იყო გენიალური ადამიანი, რომელმაც ეს ყველაფერი გაერთიანა, ევროპულ ენაზე გადმოიტანა და ალბათ იმიტომ აღმოჩნდი მე ამ აღმოსავლურ მედიცინაში. შემდეგ უკვე ჩემთვის გასაგები გახდა ჩინური მედიცინაც. თორე ალბათ იქედან რომ დამეწყო ვერ მივაღწევდი. მადლობა ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ეხლა მინდა უფრო პრაქტიკული ასეთი კითხვები დაგისვა. შეგვიძლია თუ არა, აი შე როგორც ექიმმა თქვა, რომ სხეული უფრო რეაგირებს არა თვითონ მოვლენასთან, არა იმაზე, რაც განდევნილი აქვს ემოცია, ან უცხოვრებია, ანუ არ იცხოვრა ეს ემოცია. კი ბატონო, აი როგორ არის, იცით, მერიდიანებზე რო ვსაუბრობდი, ყველა მერიდიანი დაკავშირებულია რაღაც ენერგიასთან, რაღაც ტალღასთან. და ყველა ტალღას აქვს თავისი შენ როგორც ძველი მათემატიკოსი და ყველა ტალღას და ფიზიკასთან ახლო ყოფი ადამიანი, ყველა ტალღას აქვს თავისი სიჩქარე, სიხშირე, ამპლიტუდა, მიმართულება და ტრაექტორია. მიმართულება და ტრაექტორია არ იცვლება, სიჩქარე, სიხშირე და ამპლიტუდა შეიძლება შეიცვალოს და ამან განაპირობოს შემდეგ და ყველა ტალღა რეზონირებს რაღაც ფერთან, იმიტომ რომ ფერიც ტალღაა მოგეხსენება, რეზონირებს რაღაც ბგერასთან, ბგერაც ტალღაა, რეზონირებს ფიზიკურ, ემოციურ და მენტალურ მდგომარეობასთან. და რეალურად ყველაზე სწრაფად ჩანს აი ფიზიკური დაზიანების დროს
შემდეგ ადამიანი შეიცვალა მენტალურად, შეიცვალა რომელი ემოციურად. ფსიქოემოციური მდგომარეობა ყველაზე მეტად ცვლის ფიზიკას და რეგულაციას? სიცივის ენერგიას უწოდებთ ამას, იმიტომ რომ ყველაზე ღრმა არის თქვენთან ნეპტუნიანელებს არა, რომ ნეპტუნი არ არის იცით ჩვენთან როგორ სიცივის ენერგია არის უიმედობა. სატურნის არის აბსოლუტური უიმედობა და შეგრძნება რომ შავ ხვრელში ჩადიხარ. ხო. თუ ადამიანს პერსპექტივას რო ვერ ხედავ, ეს არის სიცივის ენერგია და ყველა დაავადება ჩვენს სხეულში იჭრება სიცივის ენერგიით. ჩვენ შემდეგ ხედავთ ამ ორგანიზმის საპასუხო რეაქციას. დაუშვათ მე ვარ დაბადებული თებერვალ მარტში, რომელიც ჩვენთან ითვლება, რომ არის ქარის ენერგიის თვეები და გარდა მაგისა მე ვარ დაბადებული თებერვალში, ამიტომ ჩემში ეს ენერგია ისედაც უფრო მეტი არის და საპასუხო რეაქცია ჩემი შეიძლება იყოს სწრაფი და შეიძლება გამოიხატოს აფექტით. ამიტომ სულ ვამბობ, რომ საკუთარი თავის ძალიან გაწონასწორებული ვარ და ძალიან ვაკონტროლებ საკუთარ თავს. იმიტომ რომ მეშინია ჩემი ქარის ენერგიის, იმიტომ რომ დანახული მაქვს ეს ენერგია. ანუ გაუშვა ქალის ენერგია. რო გაუშვა ანგრევს ყველაფერს, ანუ ტორნადოს მოაწყობს. მაგრამ ვისწავლე ამ ენერგიის სხვა რამეში გადაყვანა, თუნდაც ვარჯიშში, თუნდაც რაღაც რისკებში, გამართლებულ რისკებში ოღონდ, თუნდაც მოძრაობაში, რომ რაღაცაში ეს ენერგია და სიახლეც ქარის ენერგია. ან სიახლეში, ანუ სწავლაში, იმიტომ რომ ეს ქარის ენერგია რამეში დავხარჯო და არ იყოს არ დაანგრიოს ყველაფერი. ანუ ქარს რომ მივცეს სწორი მიმართულება და არ გავხადო ტორნადო. ნინო, მითხარი, აი ზოგჯერ შევხვდება რაღაც სტრესული სიტუაციები, მაგრამ მე როგორც შევამჩნიე, ერთჯერადი თუნდაც ძალიან ბასტრი სტრესი იყოს, ეს არ იწვევს რაღაც იმას, აი იწვევს ქრონიკული დაძაბულობა, არნაცხოვრებები პერიოდი, უარის თქმა საკუთარ თავზე. აი ეს თემები იწყებს, ანუ ასტროლოგიურად ეს ძალიან კარგად ჩანს ხოლმე რუკაში და აი შენთან რომელი სისტემა ორგანიზმის პირველი რეაგირებს ხოლმე ყველასთან აბსოლუტურად პირველი რაც რეაგირებს აი ეს ქარის ენერგია რო უწოდე ეს არის ნაღლის ბუშტი ეს არის თვალი და თვალი ეცაო რო ამბობენ ყველა არა ერთადერთი ნაღლიანი ადამიანია თვალი არის ნაღლის ბუშტის მერიდიანი ანუ ქარის მერიდიანი არის ერთადერთი რომელსაც გამოსავალი აქვს სამყაროში გარდა იმისა რომ შედის დანარჩენი ჩვენი მერიდიანები უკვე გარედან შიგნით შედის თითქოს და ეს არის ერთადერთი საიდანაც გამოდის და ჩვენი ფარი არის რეალურად ჩვენი ფარია ამიტომ პირველი რაც რეაგირებს და ჩინეთშიც ვეკითხებოდი რომ აი თქვენთან ყველაზე ხშირი პათოლოგია სად არის პირველი რაც ხდება ეს არის ნაღლის ბუშტის მერიდიანი ამიტომ შეიძლება დაარტყას ნაღლის ბუშტს აქედან მერე შემდეგ წავა კუჭნაცლავზე შემდეგ წავა უკვე ნაღლის ბუშტს არ გულისხმობს მხოლოდ ნაღლის ბუშტს გასაგებ თელ სისტემას ეს არტყავს ასეთი ემოცია როგორიც არის მრისხანება როგორიც არის არ არის აუცილებელი აი ნახე როგორ არის ითვლება რომ არის წრე ამ წრეზე სუქვებით არის სიცივის ენერგია შემდეგი მოდის ქარის ენერგია სიცივის ენერგია ითვლება რომ არის მშობელი ქარის ენერგიის. იქ სადაც შეიჭრება ორგანიზმში ქარის ენერგია, ისა სიცივის ენერგია, პირველი რეაქცია ყველა ადამიანის არის ქარი. და ქარი არის, რომ დაუზუსტოთ მაყურებელს. ქარი არის ნაღლის ბუშტის მერიდიანი, რომელიც ქარის ენერგია არის თვალი, არის თავის ტკივილები შაკიკის ტიპის, რომელიც ასე მომატებულია დღეს, ეს არის შეკავებული აგრესია, მაგრამ ხო გეუბნებით, აი ზდა არ ნიშნავს იმას, რომ შენ იმიტომ რომ ვიღაცამ დაგარტყას, გაიქეცი, ისიც ქარის ენერგიაა. დაუშვათ, ან გადაიყვანე რაღაც პოზიტიურში. ეს შესაძლებელია. ეს შემდეგ უკვე არის სხვა რამ. მუშაობა სხეულთან, ხო? მუშაობა სხეულთან, მუშაობა ემოციასთან და მუშაობა მენტალურ მდგომარეობასთან. ეს არ ნიშნავს, რომ მე უნდა დავდგე და ვიკივლო. ეს ნიშნავს, რომ მე შემიძლია წავიდე და სკამი გავაკეთო ახალი. აი ესეც შეიძლება ქარს ამუშაო, იმიტომ რომ ქარი ადრენალინია, ქარი გაძლევს ენერგიას და საპასუხო პირველი თუ სიცივის ენერგია შემოიჭრა და თქვენ არანაირი საპასუხო რეაქცია არ გაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ დაგიმთავრებია ეს ცხოვრება და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რეაქცია თუ არა. მაგრამ ნახე როგორი რაღაცა არის, მეორე, ეს არის პირდაპირი ბმა. შემდეგი არის სიცივის ენერგიაზე
თავდაცვა შეიძლება ჩაერთოს როგორც სიცხის ენერგია, რომელიც არის ზედა ენერგია. ანუ ეს თუ არის შავი ხვრელი, ეს არის დიდი აფეთქების ბოლო ეტაპი, როდესაც გაიზარდა სამყარო. აი ეს ორი ენერგია არის ყველაზე ძლიერი და დაპირისპირებული ერთმანეთთან. შემოიჭრა სიცივის ენერგია, შეიძლება ჩაერთოს სიცხის ენერგია, სიცხის ენერგიამ შეიძლება გამარჯვებამდე მიგიყვანოს, მაგრამ შენ თუ თავი შეიკავე, არ გამოიყენე, დაჯექი ესე. შეიძლება დაგემართოს ინსულტი, შეიძლება დაგემართოს ინფარქტი და შეიძლება დაგემართოს მენტალური აშლილობა. ეს ყველაფერი, ანუ საპასუხო რეაქციას ან შეიძლება ამ პარტავნებაში გადახვიდე როგორც მინიმუმ. აი ეს ემოციურ დონეზე რაც არ ხდება რეალურად. და მითხარი შენ, ანუ და კიდე არის სითბოს ენერგიით შეიძლება. ანუ ესეც დაპირისპირება, შემდეგ ასევე, ანუ ამან კი არ შემოვიდა სითბოს ენერგია. სხვაზე ზრუნვა არის სითბოს ენერგია. სიმღერა არის სითბოს ენერგია. ყველა ტიპის ხელოვნება, იმიტომ არის, რომ ეხა ასეთი პოპულარული არის არტ-თერაპია. იმიტომ რომ ფსიქოთერაპიაც ამ კატეგორიაში გადის, იმიტომ ეხმარება და ბოლო ენერგია, რომელსაც შეიძლება დაუპირისპირდეს, არის სინოტივის ენერგია და წამოვიდა უკვე შფოთვითი აშლილობები, რომელიც არის დაკავშირებული კუჭის მერიდიანთან და გასუქებაც მაქედან მოდის. იწყებენ ადამიანები ზედმეტად ტკბილის ჭამას განსაკუთრებით. ხო, ანუ ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს ასეთი დახასიათება, როგორც სიმშრალე, სიცივე, სინოტი, ხო, ჩვეულებრივად, ანუ ისინი არის, ეს უფრო ძველ ასტროლოგიაში იყო, ეხლა დღეს ეს ცნებებს ასე აქტუალურად არ ხმარობენ, მაგრამ მე მაგალითად ვიყენებ ამ ცნებებს, ანუ იმისთვის, რომ უკეთესად გავიგო ეს გასაგები გახდეს, ხო. და არის ძალიან ხშირად რომ სხვადასხვა ადამიანებს ერთი და იგივე სიმპტომები იწვევს, სხვადასხვა მიზეზები აქვს, მაგრამ სიმპტომი ერთი და იგივეა. ხო, მაგრამ მე როგორც წესი მიზანშედეგობრივად მუშაობ, ჩვენთანაც იცი. კი. ნახეთ, ამიტომ საბოლოო ჯამში არ დამავიწყდება, როდესაც დავიწყე სუჯოკის სწავლა და ფარისებრი ჯირკვლის პრობლემებით მოდიოდა ძალიან ბევრი პაციენტი იმ პერიოდში. რატომღაც გამოვიდა, ალბათ იმიტომ რომ სინოტივის ენერგიის წარმომადგენელი ვარ და სინოტივი არის ენდოკრინული სისტემა, ამიტომ შესაძლებელია, იმიტომ გამომდიოდა ძალიან კაი შედეგები დაიდო და პაგჯობ მკითხა რომ ყველა სისტემაზე შეიძლება იმუშაოს სუბსტრუქტურაში, ანუ უჯრედის დონეზე. შეიძლება ჩახვიდე დნმ-ის დონეზეც, მე დნმ-ის დონეზე ვერ ჩავედი, მაგრამ უჯრედის დონეზე ჩასული ვარ. თავიდან მე უკვე ვიყავი 27-29 წლის, უკვე მე ან გინეკოლოგად ნამუშევარი და ასე შემდეგ და მივხვდი რომ თავიდან უნდა ვისწავლო გისტოლოგია, იმიტომ რომ გისტოლოგიას რო ვსწავლობდი, ანუ უჯრედზე მეცნიერებას რო ვსწავლობდი, ვერ ხვდებოდი რისთვის ვსწავლობდი. ფაქტურად ამ მედიცინამ თავიდან მასწავლა ჩვენი კლასიკური მედიცინის ნაწილი. და იქ აღმოჩნდა, რომ ფარისებ ჯირკვალში გიპერთირეოზია, თუ გიპოთირეოზია, თუ ატროფია მიდის, ყველგან პირველადი რაც შემოიჭრა, არის სიცივის ენერგია. ანუ მე და შემდეგ რო ჩავედი სემინარებზე, ვკითხე, რომ აი ეს კითხვა მაქვს, თქო, იმიტომ რომ რაღაც რეცეპტურა, როგორ შევადგინო რეცეპტურა. აბსოლუტურად მართალი ხარო. ანუ მე ვდგუნავდი და უშუალოდ გიპერთირეოზის დროს სიცხეს და სითბოს ძღუნავდნენ. გიპოთირეოზის დროს პირიქით აძლიერებდნენ. მე დავიწყე დადგუნვა, გავანებე ამ ენერგიებს თავი და დავიწყე სიცივის ენერგიის დადგუნვა. აღმოჩნდა, რომ ეს არის შეკავებული ემოცია. აღმოჩნდა, რომ ადამიანს აი აქამდე ნათქვამი აქვს საკუთარ თავისთვის და ხმამაღლა ვერ ამბობს და ამან განაპირობა ის, რომ წამოვიდა ფანტასტიკური შედეგები. გიპერი თავიდან წვავდებოდა ცოტა ხნით, აი 3 დღით და შემდეგ მოდიოდა ნორმაში. ანუ ჩვენ შეგვიძლია უფრო ეს გავაცელოთ და ვთქვათ, რომ კონკრეტული კავშირი არის ტემპერამენტის ტიპსა და იმ კონკრეტულ ორგანოებს შორის, რომელიც ზიანდება, ხო? და რატო არის მაგალითად, რომ ადამიანები უფრო მარტივად რო აუხსნათ, რომ ადამიანები, ვისაც აქვს მაღალი პასუხისგებლობა საკუთარი თავის მოთხოვნა, ნუ მე ყოველ შემთხვევაში შემოგვედრია, რომ გულის ის უზიანდება, იმიტომ რომ სიცხის ენერგიის წარმომადგენლები არიან და როგორც წესი უმეტესობა ივნისში-ივლისში არის დაბადებული და არ აქვს მნიშვნელობა დაუშვათ ლომია თუ ის, აი დაუშვათ შეიძლება არ იყოს ლომი და შეიძლება იყოს კირშხიბი და იყოს ივნისი-ივლისის წარმომადგენელი,
ერთნაირად უზიანდებათ, იმიტომ რომ სიცხის ენერგიის წარმომადგენლები არიან, სიცხის ენერგია მიცის პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე და ჩვენ დაუშვათ მე, რომელსაც სიცხის ენერგია კონსტიტუციურად, ანუ დაბადების წლით და თვით არ მაქვს. რო გავანვითარე, სადაც მირტყავს, იქ მირტყავს. ანუ მე შემილია ეს ამოვწიო ეს ენერგია უკვე ჩემი საქციელით. შემდეგ ის არის რაც გვეძლევა ბაზა 36 წლამდე კარგად ვსწავლობთ და 36 წლის შემდეგ უკვე ვიყენებთ. ან ვიყენებთ, ან ვინგრევით. მეორე კიდე, აი მე მყავდა პაციენტი, რომელიც იყო აპრილში თუ მაისში დაბადებული იყო. სითბო და სიცხე იყო კონსტიტუციურად. რო ჩავიდა გერმანიაში გულის პრობლემები ჰქონდა, რომელიც აქ ვერ უპოვეს. მე არ გამიკვირდა რომ ვერ უპოვეს, ეს ყველაფერი კარგად იმალება. იქ გაუკეთეს ოპერაცია და უთხრეს რომ დაღლილი და გულნატკენი ადამიანის გული გაქვს. ჩვეულებრივმა კარდიოლოგებმა, ანუ იქაც უკვე ეს ტერმინოლოგია შემოსულია. მე ძალიან გამიკვირდა სხვათა შორის რომ ერთი ენდოკრინოლოგი გავიცანი, რომელმაც ჩემი სისხლის ანალიზით, სულ არ იცოდა ჩემი სახელი და გვარი, მითხრა რომ ეს სურათიო ძველი გვარების წარმომადგენლებს აქვთო და მართალი გითხრა ცოტა ყმა ჩამომივარდა. არ მოველოდი. კარგი ექიმი ყველაფერში კარგია. ხო, არ მოველოდი ასეთი დიაგნოზს და ძალიან გამიხარდა კიდევაც. კი ბატონო. ხო. ანუ შეგვიძლია ჩვენ აი ადამიანები ზოგჯერ იბადებიან დაზიანებით, ხო? ნუ ეხლა ამის ახსნას არ დავიწყებთ, აქ გასაგებია, მაგრამ მინიმალურ დაზიანებას გეტყვი. ძალიან ხშირი არის ახალშობილებში კისრის მიკროტრაუმები, რომელიც იმიტომ რომ ჩვენ დროს, მე და შენ დროს ხეზეც დავძვრებოდით, აუცილებლად ცეკვაზე გვატარებდნენ, აუცილებლად სპორტზე ყველანაირზე და როგორც კი მამაჩემმა დაინახა ხუჭიდელი იყო თვითონ რომ მე რაღაცას პროფესიულად მივდექი, იქვე ერთი სპორტიდან მეორეში გადამიყვანა, იმიტომ რომ პროფესიული სპორტი ტრაუმულია პირიქით უფრო და მაზი არა სხვადასხვა მიმართული. ეს განაპირობებდა იმას, რომ კისერს უკან ვაბრუნებდით თითქოს. იგივე თუ არ იყო სერიოზული ტრავმა კისრის. რა თქმა უნდა, ხო. დღეს 16 წლის ბავშვი რომ მოგივა დიაგნოსტირებული კისრის თეატრით, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ რაღაცა მიკროტრაუმა იყო სავარაუდოდ მშობიარობის დროს და შემდეგ ბავშვი დაჯდა კომპიუტერთან, დაჯდა ტელეფონში, არ მოძრაობს, კუნთი განვითარებული არ არის და ეს ის კუნთი გვჭირდება ეს ქარის ენერგია. ამოქოქვაა ჩვენი ორგანიზმი. ანუ ეს მეორე კითხვა იყო ჩემი, რა მნიშვნელობას ანიჭებ ფიზიკურ დატვირთვებს, სპორტს საერთოდ და როგორ შეიძლება ფიზიკური დატვირთვები ჩვენ დავარეგულიროთ. ანუ კრიზისამდე არ მივიყვანოთ და ამ თემის გაგრძელება ბარემ მინდა კრიზისის პერიოდში, როდესაც ემოციურ სტრესში ვართ, აი რამდენად სპორტი ძალიან შველის. აი ეს თემა რო გაშალო. აი, როდესაც კრიზისის პერიოდია ჩვენ ენაზე, ისევ და ისევ ეს არის სიცივის ენერგიის შემოჭრა. პირველი sapasukho რეაქცია არის ქარი, ქარი გადაიყვანე სპორტში, გადაიყვანე მოძრაობაში. ანუ ყველანაირი და აუცილებლად გახადე ყოველდღიური რუტინად გადა, იმიტომ რომ დაუშვათ ძალიან დაღლილი სამსახურიდან 8 საათი რომ ფაქტიურად მიწევს ჯდომა პაციენტთან, კი ვცდილობ რომ სკამზეც კი ვივარჯიშო და ვიმოძრაო რომ ხერხემალი დავიჭირო, იმიტომ რომ ეს ხერხემალი მიჭირდება. მე დაუშვათ 10 საათზე რომ მივდივარ სავარჯიშოთ, იქედან უფრო დასვენებული გამოვდივარ. იმიტომ რომ ქარის ენერგია გმატებს ზოგადად ენერგიას. შემდეგ ტყვილა არ იყო აი სპორტი, მეორე ხელოვნება. და სხვაზე ზრუნვა და სიყვარული უპირობოზე არის ლაპარაკი. იყოს პირობიანი, კი ბატონო, იყოს, ოღონდ ეს სიყვარული, მესამე გამარჯვება. ეს სამი მთავარი რამ არის, რაც ებრძვის კარგად სიცივის ენერგია. მეოთხე ცოტა მძიმეა, სინოტივის ენერგია. ეს არის აგვისტო-სექტემბერში დაბადებული ადამიანები ჩვენ ენაზე, იქვე მიდრეკილება აქვს სიმსუქნისკენ, მაგრამ მე როგორც კი მე ვარ კონსტიტუციურად ქარი და სინოტივე ორი საპირისპირო. საკმარისია ამაზე მეტი ვიყო 2-3 კილოთი, ჩემში შემოდი შფოთი. ამიტომ განსაკუთრებულად უფრთხილდები წონას და სინოტივის ენერგიას წუნავს ქარის ენერგია, მისი საპირისპიროა. ამიტომ ივარჯიშე
და აღარ იქნება ის ფოთი. ნინო, რითი ახსნი, რომ დღეს თანამედროვე რეალობაში გაჩნდა ძალიან სერიოზული პრობლემები შვილოსნობასთან დაკავშირებით და ახალგაზრდა გოგოები 20 წლის, აი 25 წლის გოგოებს უკვე აქვს შვილოსნობის პრობლემები. მე უკავშირებ ბევრ რაღაცას. ჯერ ეს ერთი გადამეტებულია ეს ყველაფერი, ეს ბავშვები არ ცელოდებიან იმას გათხოვდა და მე მინდა შვილი 9 თვეში. რას ქვია ეხა მინდა შვილი? უფალი გაძლევს იმ შვილს და უნდა დაიმსახურო ის შვილი. ხო, პერიოდი გავდა ეს ერთი. ხო, მზად უნდა იყო მაგის. იყო და გარდა მაგისა უკაცრავად ძალიან ესე გამოვა ეხა. და სექსი რამდენ გააქვს მეულესთან თქო ერთ ვკითხე? და არაო, აქვს მაშინ, როდესაც ვითომ განაყოფიერებ, ნუ ისე როგორ ხდება ეს ყველაფერი, ელოდება რომ ინვიტრო? ეს ერთი. მეორე, მაგრამ ძალიან ბევრი არის უკვე რეალური სამედიცინო პრობლემა. რეალური ჩემთვის, აი მომის შეიძლება ვწდები. ენერგია არის მცენარეც. ჩვენ რომ ვიკვებებით იმ მცენარეებით, რომელიც თესლითაც შემდეგ თაობას იმ მცენარის ვერ მიიღებ. ანუ რომელსაც არ აქვს განაყოფიერება, ხო? სხვა სიტყვებით რო ვთქვა. ანუ აი ხა რაღაცები რო შემოვიდა ისეთი რომ აი დაუშვათ პამიდორი ვიყიდე თესლი, გავზარდე, მე ეს თესლი იქიდან ვერ გავზარდე. რატო ფიქრობ ჩვენ ხო ის ვართ, რასაც ჩვენ ვიღებთ და რასაც რითაც ვიკვებებით და რატო უნდა გამრავლდეს შენ თუ ეს ყველაფერი უნდა ყოფილა რაც შენში შემოდის. გარდა მაგისა ძალიან დიდი სიცივის ენერგია საზოგადოებაში და ძალიან დიდი ხელოვნურად გაბუქებული ჩემთვის აგრესია. რომელიც მარტივად გასაბუქებელი ადამიანში, სადაც დაბალი ვიბრაციებია. როგორ შევაერთოთ ეხლა ეს? აი ჩვენ მაგალითად შევდივართ ეხლა მერწყულის ეპოქაში. ანუ ეხლა გარდამავალი პერიოდია და კიდე кайხანი იქნება გარდამავალი 2000 წელზეა საუბარი და მერწყული არის დაკავშირებული ყველაფერ ხელოვნურთან. ხელოვნური განაყოფიერება, ხელოვნური ინტელექტი, ხელოვნური საკვები, კი, ყველაფერი ხელოვნურია. და მე ანუ ესეც ცოტა მაღელვებს რომ ვხედავ რომ გადავდივართ ამ ინვიტროზე, გადავდივართ ხელოვნურ განაყოფიერებებზე, ეგერ ის ვნახე რომ უკვე ხელოვნური საშვილოსნოა ისრაელში მოგონილი, ხო? ცოტა მეშინია. მაგრამ იცი რა არის, ბუნება მაინც ყველაფერს თავის ადგილზე აყენებს, ესე მგონია. იმიტომ რომ გახსოვს როგორ განვიცდიდით აი ეს პლასმასი ეს პარკები და ბუნება ვერაფერს ვერ ისავს. ლაგოდეხის ნაკრძალში უპოვია ცოკო, რომელიც ჭამს ცელოფნებს. ცელოფნის პარკებს. აი, აზე ხარ რა ძლიერია ბუნება და შეიძლება ერთ-ერთი ნაწილია არ გამრავლდება ის, ვისაც არ შეუძლია ამ თანამედროვე პირობასთან. საერთოდ გადავალთ სხვანაირ გამრავლებაზე შენი საზრით? არ მგონი. მე იმედი მაქვს რომ არა. იმიტომ რომ მე იმედი მაქვს რომ შვილების სიყვარულში ჩდებიან. რა რაოდენობა პრობლემები ძალიან ახალგაზრდა გაუთხოვარ გოგოებს, რომელსაც ჯერ არ ქონდა სექსუალური ცხოვრება დაწყებული და უკვე აქვს საკვერცხე საშვილოსნოზე პრობლემები, ხო ეს ძალიან მაგარი წელს მალები რო არ გივარგა და არ მოძრაობ. ინერვაცია რო არის დარღვეული საშვილოსნოსი და საკვერცხის. რატო უნდა იმუშაოს იმ საშვილოსნო და საკვერცხემ? შენ რო მაკდონალდსი და KFC და ასე შემდეგ, ასეთ საკვებით იკვებები და ქრონიკული ანთება გაქვს ნაღლის ბუშტის და აქედან გამომდინარე ეს ნაღლის ბუშტის ქრონიკული ანთება გადადის ნაწლავების ქრონიკულ ანთებაში და ეხა შემოვიდა დიაგნოზი გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, რომელსაც არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ღიზიანდება ნაწლავი ამ ნაღლის ბუშტის გამო. მოაწესრიგე ეს და ნაწლავით დალაგდება. ანთებულ მინიმუმ 8 მეტრ ნაწლავში. აი ესეთი პატარა საშვილოსნო როდებს და უფრო პატარა საკვერცხეები. რატო არ გადავა ეს ანთება საშვილოსნოზე და იქაც წავა ქრონიკული ანთება და მე რო ვაიმე ენდომეტრიოზი. ანუ არ შეგვიძლია ცალკე განვიხილოთ ეს პროცესი, როგორც შვილოსნობა, თუ არ კომპლექსში არ განვიხილოთ. მე არაერთი პაციენტი მყავდა, სადაც იყო მსგავსი პრობლემები. არაერთთან არის უკვე შვილი და ეხლა ხანს შარშან თუ წელწადნახევრის წინ იყვნენ ჩემი პაციენტები და უმკურნალე და თურმე სიურპრიზს მიმზადებენ ეხლა და გაჩნდა ბავშვი უკვე და
უნდა მიუყვანოთ, უნდა ვანახოთ. ოღონდ არ შემატყობინეს ტელეფონით, მაგრამ რა თქმა უნდა, სხვა პაციენტებმა, შიკრიკებმა შემატყობინეს. მითხარი ნინო, აი დაუშვათ ვხედავთ, რომ ადამიანს წინ აქვს სტრესული პერიოდი. არის ისეთი პერიოდები, რომელსაც ვერაცდები, იმიტომ რომ ეს არის ციკლის ცხოვრება. ანუ არ არის რა გინდა ჰარმონიული რუკა კონდეს, რა გინდა დაბალანსებული ენერგია კონდეს, შენ ვერაცდები ციკლს, იმიტომ რომ ეს იმას კრიზისი, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია. და დაუშვათ ელოდება, ვხედავთ, რომ ადამიანი ელოდება ასეთ პერიოდს. რას ურჩევ შენ? როგორ შეიძლება რითი შეიძლება მაგ პერიოდებში მაგ პერიოდში შენ მორბი ხარ, კი, მაგრამ და რას ვამბობ, იცი, გახსოვს ლიკა ჩემი ისა, გზები დამანახე და გზას მე მევირჩევ. რა თქმა უნდა, თავისუფალება შენია, მაგრამ მე აი მაინც მინდა როგორ ნახეთ, ნუ ვეუბნები დაუშვათ ადამიანს, რომ აი წინ გაქვს ასეთი სტრესული პერიოდი. შენ როგორც ექიმი, ხო, როგორც ადამიანი, რომელიც ასე უყურებ ადამიანს მთლიანობაში, რას ურჩევდი? რა გააკეთოს მაგ პერიოდში? სად გადაიტანოს, ანუ ეს სტრესი, იმიტომ რომ სტრესს ვერაცდები, მაგრამ გადატანა შეგვიძლია რაღაცაზე, დარბილება შეგვიძლია ამ სტრესით. აი ეს სხვას ვერ ურჩევ, იმიტომ რომ ყველას თავისი აქვს. მე როგორ გადამაქვს? შენ როგორ გადაგაქვს კარგი? მე ერთი მთავარი, რაზეც პირველ რიგში მიდის რეაქცია, სხვაზე ზრუნვაში გადადის. უფრო მეტ აი რო აღარ შემელო უკვე დაუშვათ, ამდენ პაციენტს როგორ იღებ და მე როგორ და მირჩევნია მივიღო და გავცე და მათზე ზრუნვა მიბრუნებს. მაგრამ ზოგ ადამიანს აქვს კრიზისი ზუსტად იმის გამო, რომ სხვაში ზედმეტად იხსნება და ანუ პირიქით ზედმეტი ზრუნვა და საკუთარ თავს კარგავს. ეს ეტაპი მქონდა. მაგიც უნდა ისწავლო, მაგ ეტაპიც მქონდა თუ გახსოვს. სხვაში ზედმეტად ვიხსნებოდი, მაგრამ მე ვისწავლე ზომიერება. გადანაწილება. ერთი ადამიანი კი არ მყავს არჩეული. ბევრში ვანაწილებ, მაგრამ ეხლა ხანს შენ თონაც იცი ჩემი ისტორია, ეხლა ხანს ამის გამო კიდე მივიღე სხვა სტრესი, მაგრამ ნუ რას იზავ, ესე ხდება. მაგისთვისაც მზად უნდა იყო, რომ დღეს ვისაც დაეხმარა, ხვალ შეიძლება ნუ ეხლა ეს ამისთვისაც მათი პრობლემაა. მოდი ასე ვთქვი, ჩვენი დასკვნები გამოვიტანოთ და ხო და მაგიტომ ამბობ, ამისთვისაც მზად უნდა იყო და ამასაც უნდა შეხედოთ თითქოს აი ზევიდან. არ არსებობს ცუდი გამოცდილება, ხო? გააჩნია როგორ შეხედავ. თუ ადამიანი არის განვითარებული, კი, მძიმე გამოცდილება არის ნამდვილად, როცა ვკარგავთ რაღაცას, ესი დაკარგვაც არ გვინდა. ესეც რაღაცისთვის არის გასაგებია, მაგრამ ნუ ადამიანურად მაინც ვერ ვიტყვი, რომ და ვერ ვეტყვი, რომ იცი რა, ეხლა ეს შენ გჭირდებოდა ასეთი გამოცდილება. რეალურად ვიცი, რომ ჭირდება ადამიანს, ხო? გეყოს ძალა რომ ადგე. ხო. ანუ მაგრამ არიან ადამიანები, აქ მთავარია მე მგონი ადამიანის ცნობიერება, რომელი კუთხით შეხედავს ადამიანი და რომელ საფეხურზე დგას ადამიანი. იმიტომ რომ როცა გეხარ ცოტა მაღალ საფეხურზე, ასეთ სიტუაციებს, ხო, მოდით ასე დავარქვათ, ბინძურ სიტუაციებს, ხო, უყურებ ცოტა ზემოდან უყურებ, ხო, ხო, ამიტომ და იქაც ვიღაცამ აი დაუშვათ მე მქონდა ეს, რომ რა შემეშალა. და აუ შენ არაფერი არ შეგშლია უთქვიათ რაღაცა რა რაღაც სიტუაციაში და მე მივხვდი არა შემეშალა. შემეშალა. იცი რა არა გეტყვი რა ასე შეხედონ, ისევ და ისევ საკუთარ თავში ეძებონ. შემეშალა გამოცნობა. რა მნიშვნელობა აქვს რა შემეშალა? ძალიან ასეთი პროვოკაციური კითხვა მაქვს, რომ დავაჯამოთ. ხო, აი მითხარი რა კავშირშია ადამიანის ცნობიერების განვითარება და ადამიანის ფიზიკური მდგომარეობა? რატო ჭირდება ადამიანს? ნახეთ, ცნობიერების განვითარება, ეხლა რომ მაყურებელმა უფრო კარგად გავიგეთ, ანუ სწავლა, შემეცნება სამყაროს კანონების, ხო? ანუ ეს ის ცოდნა არ არის, რომ წავიდი და ეკონომიკა ვისწავლე, მაგაზე არ ვსაუბრობ, ანუ ის ცოდნა, რაც ცნობიერებას აგიმაღლებს და მისი ფიზიკური მდგომარეობა რა კავშირშია? აბსოლუტურ კავშირში არის. აი წაღან ენერგეტიკასაც რო ვილაპარაკე, რომ ის ტალღა მენტალურ, ემოციურ და ფიზიკურ დონეზე მოქმედებს და იყო ხო არის გამონათქვანი ჯამთელ სხეულში ჯამთელი სულიაო და არ დამავიწყდება ჩემმა მაშინ პატარა იყო ეს ბიჭი პაციენტმა მომიტანა თავის ნახატი, სადაც აწერია ვარ მერე მთარი ორი პირამიდა ასე შეერთებული და ჯიში
თუ ვარჯიშობ, ოღონდ არ არის ლაპარაკი მხოლოდ ფიზიკურ ვარჯიშზე. ავარჯიშებ საკუთარ თავს სულიერად, მენტალურად, ფიზიკურად ხარ ჯიშიანი. და ჯიშიანი თუ ხარ, მაშინ ვარჯიშიც უნდა შეგეძლოს. ასე რომ ერთმანეთთან პირდაპირ კავშირშია და აბსოლუტურად აუცილებელია. ეხლა მე და შენ შეიძლება რომ შევხვდით ერთმანეთ პოტენციაში, ხედავდით, რომ აი ამას შეუულია, იმას რა შეუულია. გავიდა სხვებში ხო ხედავდით, მაგრამ ჩვენ ვარჯიშობთ ყოველ ჯერზე. რა თქმა უნდა, და ხო ვარჯიში ეგ არის. რეალურად ეს პოტენციალი რომელიც იყო ამდენი, მაქსიმალურად ყველაზე დიდი ნიჭი არის მეხუთე ადამიანი, შრომა. ანუ ვარჯიში ისევ და ისევ ასე და მე ვიტყოდი კიდეც ცნობის მოყვარეობა, ოღონდ ცნობის მოყვარეობა, რომელიც შრომით არის გამაგრებული. უბრალოდ ცნობის მოყვარეობა ეს ძალიან დაბალი ვიბრაცია. ცნობი ის მოყვარეობა უნდა იყოს იმ შრომაში, თორე აი ესე დაიჭირე და სუფთა мотиваცია ქმედებაში. მე მგონი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აი არასუფთა мотиваციები მე ისეთი შეგრძნება, ახლა არაპროფესიულად ვიტყვი ისე, რომ რაღაც ბლოკებს მიჩენს, რაღაც კვანძებს მიჩენს, რომელიც ვერ ატარებს. არ აქვს მნიშვნელობა გარედან როგორ გამოვჩდები. მე გარედან შემიძლია ძალიან დავარცხნილი ვიყო, არ არის, მაგრამ мотиваცია ჩემ თავთან, იმიტომ ვინ გაგიკონტროლებს мотиваციას, ხო? და ზუსტად ეს აჩენს აი ამ ბლოკებს, რაც აზიანებს იმას, რასაც ენერგია რა არის. ეხლა ხანს უყურებ პოდკასტს, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და ღმერთს მადლობას ვხდით დიც, რომ აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი გენეტიკურად განპირობებულიც არის. მართლა? ხო, გენეტიკურად განპირობებულიც არის შური. რაღაცა აღმოჩნდა, რომ იქ სადაც არის შური, უფრო თხელი არის რუხი ნივთიერება, იმის რა ქვია შუბლის ზონის და უფრო დიდია ამიგდალა. და სადაც რუხი ნივთიერება დიდია უკვე, იქ უკვე აი ეს ქრისტიანულ საწყისებს რო ეძახიან და რა მნიშვნელობა აქვს ქრისტიანული თუ ბუდისტური, ეს სიყვარულის საწყისი არის უფრო დიდი. მადლობა უფალს, რომ მე არ მომიწია ამას, არ ვიცოდი რას ნიშნავს შური და ბუღმა. უბრალოდ არ ვიცოდი და არც დღეს არ ვიცი ეს გზნობა. მაგრამ მე იქვე იყო კითხვა ამ ქალბატონთან, რომ აი დაუშვათ ადამიანი დაიბადა ასეთი. და მოიყვანა ძალიან საინტერესო მაგალითი. ჩემთვის იყო აი უმაღლესი კლასის მაჩვენებელი. ყოფილა თურმე ვიღაც მეცნიერი ამერიკელი, რომ სახელმწიფოებს ვერ მახსოვრებ დიდი ბოდიში. ამერიკელი მეცნიერი, რომელიც შეისწავლიდა მანიაკებს და მკვლელებს და სერიულ მკვლელებს. და MRT-ზე მუშაობდა, ანუ მაგნიტურ რეზონანსულ, რომ მისი ტვინი როგორი არის. და აღმოაჩინა იქ, რომ ყველგან იყო ძალიან თხელი შუბლის წილის რუხი ნივთიერება და ძალიან დიდი ამიგდალა. რაღაც რამოდენიმე წლის შემდეგ ამ ადამიანს დაეწყო, ოღონდ თვითონ არის უმაღლესი კლასის ექიმი, ყველას როცა პიროვნულად არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც ენდობიან და ასე შემდეგ და რამოდენიმე წლის შემდეგ უკვე ხვდები მე მგონი. გადაიღო, თავი ატკივდა და შეეშინდა და გადაიღო თავისი MRT, მაგრამ დღეს რო საღამოს გადაიღო, წავიდა მერე სახში, მეორე დილას დაბეჭდილი დახვდა უსახელოდ. და აღმოაჩინა, რომ ეს მისია ჯერ განიხილა და მერე აღმოაჩინა. ანუ დაუშვა დიაგნოზი და მერე აღმოაჩინა, რომ პირობები, რომელშიც გაზრდილი იყო, ყავდა თურმე არაჩვეულებრივი მამა, რომელიც თვითონ იყო ექიმი, ყავდა დედა, რომელიც იყო ხელოვანი, იყო ძალიან შეკრული, ძლიერი, ტკბილი ოჯახი, ძალიან არაჩვეულებრივი დიდი სხვაობა იყო თურმე ასაკში. და მის შორის და ეს დარჩებოდა მასთან და აი ეს განათლება სწავლობა კი არა განათლება მისცა კულტურა და იქვე იმ ქალბატონმა თქვა ვის პოდკასტსაც უსმენდი კულტურა რას ნიშნავსო იციო კულტიო ხო და აი კულტურა ამიტომ შემეცნება დადებითი თორე ნასწავლი ადამიანი ჩვენ ყოველთვის ვეუბნები ჩემ სტუდენტებს და ბოროტი ცოტა გინახავს
თავარია ეს და ამას მოუხერხო რამეს კი მე სულ ვეუბნები სტუდენტებს რომ ასტროლოგმა ავტომატურად უნდა გამჯდარი კონდეს გაითვალისწინოს ის კულტურული ფენა, საიდანაც არის ადამიანი. აბსოლუტურად სხვა ინტერპრეტაციას ვაძლევთ სხვადასხვა კულტურული ფენის ადამიანებს და სხვადასხვა განვითარებას. ოღონდ არ აქვს მნიშვნელობა მე მივხვდი სოციალურ ფენას. არა, სოციალურ ფენაზე არ არის ლაპარაკი, კულტურულ ფენაზე. მქონდა კავშირი, ახლა ხელოსნები, ბევრი ხელოსნის გამოცვლა მომიწია რაღაც ერთი პატარა სივრცის რემონტზე და ბოლოს მოვიდნენ მამა, შვილი და შვილიშვილი მუშაობენ ერთად. აი როგორი საყურებელია, იცი ეს ყველაფერი და ყველას თავისი პლუსი აქვს, მინუსი აქვს. აი იქ შვილი არის ადამიანი, რომელსაც აი სული აქვს დაბადებიდან. კი, მე შემხვედრია ასეთი. ხო, მე შემხვედრია ასეთი. აი ამ სურვილით რომ სხვა ადამიანს გაუკეთოს სიკეთე ისეთ რაღაცამდე მიდის, რომ ბევრად მეტი იცის ვიდრე სხვა. კი, არა, არ არის ლაპარაკი იმაზე, სოციალურ ფენაზე აბსოლუტურად არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მე არ ვიცი რა არის ჩვენთან ეს მაღალი და დაბალი სოციალური ფენა. მეც ვერ ხვდები. ანუ ფულის რაოდენობა რომელიც გაქვს, ნუ ჩვენთან ანუ არა, ფულის რაოდენობა არა, კიდე ისწავლა თუ არა უნივერსიტეტში. აი რაში მჭირდება მისი დიპლომი? ხო, არა, სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა რამეს დებენ აქ ამ ცნების ქვეშ, მაგრამ ჩემთვის კი არა, რეალურად ეს არ არის. კულტურა ადამიანის აბსოლუტურად სხვა არის, არა და ის მახსენდება და ჩემ მეხვეწებოდა რომ სერტიფიკატები ჩამოკიდეოდა. ბევრი მაგ ძალიან დიდი ის არის, რა ქვია, ესეთი პაპკა, რომელშიც ეს და მე ვთხარი რომ არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ცოდნა, ვინც მომცა ჩემმა მასწავლებელმა მედეა ჭანტურიამ და ისევ და ისევ მადლობა რომ შემხვდა ეს ადამიანი ჩემ ცხოვრებაში. იმისგან მე სერტიფიკატი არ მაქვს და ხო არ მოვიგონებ, იმიტომ რომ რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იქნებოდა მისი სერტიფიკატი და სერტიფიკატი მაქვს აქ. ხო, აი ეს ძალიან ფასეულია, ეხლა ძალიან გამიხარდა, ეხლა რომ მასწავლებელი ახსენი, ასეთი მადლიერებით მოიხსენი, ანუ ეს უკვე აჩვენებს ადამიანის კულტურულ დონეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სხვა რამეს ვეჯახები, არ მინდა ეხლა ამის გაჟღერება, მაგრამ ძალიან ხშირად ვეჯახები სხვა რამეს და ნუ ეს უკვე არის, რა გინდა 500-ჯერ იცოდეს ჩინური მედიცინა, 500-ჯერ იცოდეს ასტროლოგია, აი ეს ადამიანს თუ არა აქვს ეხლა რაც შენ გააჟღერე ხო ფასია მისი ნული აბსოლუტურად და იქ უკვე დაავადებებიც იქნება და ყველაფერიც და აი უკვე რომ ამასაკში ვარ ეხლა მინდა რომ ვისარგებლო მომენტით ესე გამოდის ყველაზე დიდი მასწავლებლები ჩემი იყვნენ ჩემი ოჯახი დედა მამა ბაბუა ბებია ბიძები რომლებმაც მთავარი მასწავლეს აი რასაც შენ ამბობ კულტურა და ადამიანის სიყვარული და ვერ ვაფასებდი ამასაკამდე სანამ მოვიდოდი. მეგონა რომ ისედაც ესე უნდა ყოფილიყო, ხო იცი გვიან დავიწყებთ ამ ყველაფრის შეფასება. ანუ სხვაგან არ გინახია როგორ არის და იმიტომ მგონია რომ ესეც უნდა იყოს, ხო და ამიტომ აი აღმოჩნდა რომ ამათ გამჭირდება სერტიფიკატები და მე ხელს მოვაწერინებ ყველას. კი ბატონო, დავასრულოთ ნინო ამითი ჩვენი გადასარევი მე ძალიან მომეწონა ჩვენი დიალოგი დღეს. და კიდე როდისმე თუ გექნება დრო ძალიან სულ და მადლობა თუ შეგეძლება ჩემთვის გემშვიდობებით მეგობრებო მე მგონი ძალიან საინტერესო დიალოგი იყო დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა გაიხარეთ